ჩვენი სტუმარი, ასევე დღეს არის მართველი გუნდიდან ერთ-ერთი ლიდერი, არჩილ თავაკვაძე, საღამოშვიდობის საბადო მარჩილ. მოგესალმებით ჩვენს თანამოქალაქეებს. მადლობა რომ ხართ ჩემი გადაცემის სტუმარი. თქვენთან მინდა ძირითადად ვისაუბრო ევროკომისრის ვიზიტზე, თუმცა გადაცემის დიდი ნაწილი დავუთმეთ ნაციონალურ მოძრაობაში მიმდინარე პროცესებს, ამიტომ პირველად ჯერ მინდა რომ კითხოთ უცებ შეაფასოთ, როგორ აფასებს მართველი გუნდი, რომელიც გვერდიდან უყურებს ამ მოვლენებს, ასე ვთქვა და დღეს გაირკვა რომ შესაძლოა თქვენი მთავარი კონკურენტი თუ ოპონენტი გახდეს პარტიის თავმჯდომარის რანგში ლევან ხაბეიშვილი. როგორ აფასებთ ოპოზიციურ ძალაში მიმდინარე პროცესებს და რა მოლოდინი გაქვთ თქვენ? მართალი გითხრათ, თუ ასვადევნებდი ეთერს და ღიმილს ვერ ვიკავებდი, როცა აქ მოვისმინე, წინა რესპონდენტი ამბობდა, რომ პერსპექტიული ახალგაზრდა არის ჩვენი მომავალი თავმჯდომარე ხაბეიშვილიო. ეს არის მათი დამცინავი დამოკიდებულება საზოგადოების მიმართ. სინამდვილეში საზოგადოება თვალს ადევნებს კლანებს შორის ბრძოლას ნაციონალურ მოძრაობაში. ეს იყო პარტია, რომელსაც 2012 წლიდან ამოძრავებდა და დღეს ამოძრავებს ერთადერთი პოლიტიკური შურისძიება. ისინი ითხოვდნენ რიგ გარეშე არჩევნებს, მიიღეს რიგ გარეშე არჩევნები საკუთარ პარტიაში. ისინი ითხოვდნენ, ისინი უწოდებენ, რომ ეს დემოკრატიული პროცესია, ანუ შინაპარტიული არჩევნებია, და ანონსებდნენ მაგაზიც გეტყვით, ისინი ითხოვდნენ და ანონსებდნენ უმრავლესობის დაშლას და ეშლებათ პარტია. Da, საბოლოო ჯამში გამოჩნდა, რომ რას დათესეს, იმას იმკიან. Ეს ჯერ კიდევ არ არის ბოლო სერია. ბოლო სერიაში ვნახავთ, რომ ის მანდატები, რომელსაც ნაციონალური მოძრაობა უპატივცემულოდ ეპყრობა, ის ადგილები, რომელიც მათ საკუთარ მამოჩემო მიანიჭა პარლამენტში, რომელსაც ისინი მუდმივად ცარიელს ტოვებენ, არც ერთ სხვამაში არ მონაწილეობენ, არც ეკონომიკა აინტერესებთ, არც უსაფრთხოება აინტერესებთ, არც ჯანდაცვა აინტერესებთ, არც თავდაცვის საკითხები აინტერესებთ, ამას აუცილებლად მოსთხოვს საკუთარივე ელექტორატი. და დღეს ხედავთ, რომ აგერ ბატონი ბარნოვი, აგერ ბატონი დოლიძე და ძალიან ბევრი მათი მხარდაჭერი, ტრადიციული მხარდამჭერი, დღეს პრაქტიკულად ამბობს, რომ ეს აღარ არის ის პარტია, რომელსაც ხარს უჭერდნენ და პირდაპირ ამბობენ, რომ ამ ლიდერებზე, მელიაზეს და ხაბეიშვილზეს ამბობენ პრაქტიკულად, რომ რა გამოვიწერეთ და რა ჩამოგვივიდაო. აი, ეს არის მარტივად ის უკმაყოფილება, რომელიც ჩანს, და ეს პირდაპირ, ეს არის პირდაპირ უკვე სიმპტომატური, რომ პარტია კარგავს იმ ელექტორასაც, რომელიც ჰქონდა. ამიტომ მე ჩვენ მოქალაქეებს მინდა ვუთხრა განსაკუთრებით მათ, ვისაც ოპოზიციური პარტიების სასარგებლოდ გააკეთეს არჩევანი წინა არჩევნებში, მათ ექნებათ უკვე კარგი შესაძლებლობა, თუ ისევ ოპოზიციას უნდათ რომ ხარი დაუჭირონ, ჩაანაცვლონ ეს ტოქსიკური ძალა, ანტისაზოგადოებრივი, ანტიევროპული პარტია, ახალი ოპოზიციური პარტიებით, რომლებიც აჩვენებენ, რომ მათ უფრო მეტად შეუძლიათ მუშაობა პარლამენტშიც და უფრო მეტად შეუძლიათ თანამშრომლობა ქვეყნის ინტერესების გარშემო. ბატონო არჩილ, უნდა გითხოთ, როდესაც ამას ამბობს ხელისუფლება, რომ თქვათ, აი, სხვა პარტიების ძა გააკეთოს არჩევანი ოპოზიციურისო ამომრჩეველმა, ამის პარალელურად თითქმის ყველა პოლიტიკურ პარტიას თქვენ უწოდებთ ხოლმე ნაციონალური მოძრაობის სატელიტებს. აი, წინა გადაცემაში ვსაუბრობდი თქვენი პარტიის თავმჯდომარეს და სხვა შორის ამ თემაზე. ანუ ხელისუფლება აძლევს საშუალებას და ველს ქვეყანაში იმისთვის, რომ შეიქმნას სხვადასხვა ოპოზიციური პარტიები. თქვენი პოზიცია როგორი ხო? რითი, როდესაც ყველა პარტიას უწოდებს თქვა სატელიტს, ანუ თქვენ ხო არ აიგივებთ ნაციონალურ მოძრაობას და ყველა ოპოზიციურ პარტიას? მადლობა, ეს კარგი კითხვაა. ჯერ ეს ერთი, ჩვენ არ ვაიგივებთ ყველა პარტიას. არის ორი კონკრეტული პარტია ნაციონალური მოძრაობის გარდა პარლამენტში, ეს არის ლელო და ეს არის რეფორმატორების სტრატეგია აღმაშენებელი, თუ სხვა სახელი ჰქონდა და ვერ დავიმახსოვრე ეხა ბოლოს რომელი სახელი სარგებლობენ, მაგრამ ეს არის, დიახ, ეს არის სტრატეგია აღმაშენებელი, თუ მისი პოლიტიკური ჯგუფი. აი, ესენი არიან რეალურად ნაციონალური მოძრაობის სატელიტები, პატარა საცეცები, მაგრამ დანარჩენი პოლიტიკური სპექტრი მონდომებულია, რომ გათავისუფლდეს ნაციონალური მოძრაობის
შანტაჟისგან. Და მე შეგახსენებ 8 თვის განმავლობაში არჩევნების შემდეგ დანარჩენი მთელი პოლიტიკური სპექტრი იყო პოლიტიკური შანტაჟის ქვეშ ნაციონალური მოძრაობის ხრიდან. Როგორც შემდეგ გავიგეთ, თურმე რით ემუქრებოდნენ ახალ და პატარა ოპოზიციურ პარტიებს, ემუქრებოდნენ იმით, რომ მათ გააქრობდნენ მედიიდან და ასეც გაუკეთეს. Ნახეთ ევროპული საქართველოს განცხადებები პირდაპირ ისინი ჩივიან და საჯაროდ გამოთქვამენ წუხილებს, რომ გააქრეს მედიიდან. ეხლა რატო გიკითხებით? Იცით და დავამთავროთ. Კი ბატონო. მეორე იყო შანტაჟი პოლიტიკური ფულით და გავიგეთ უკვე საიდან მოდიოდა ეს შავი პოლიტიკური ფული, აგერ პირდაპირ განცხადებები გააკეთეს და ჯერ კიდევ წინარი განცხადებები მელიასაც ბევრი აქვს და ექნება მოსაყოლი და არ გამოვრიცხავ, აი დღევანდელი გადმოსახედიდან არ გამოვრიცხავ, რომ ისიც გაირკვეს, რომ სწორედ ხაბეიშვილი და აი ეს პოლიტიკური კლანი მოუწოდებდა და აიძულებდა მელიას, რომ წასულიყო რადიკალურად საქართველოს კანონმდებლობის და კონსტიტუციის წინააღმდეგ, თავდასხმოდა პარლამენტს, აგერ ხო ნახეთ როგორი შეფარული შენიშვნა იყო, რომ ეს კაცი კი იყო აგრესიული, მაგრამ ისე აგრესიული არ იყო, როგორც ჩვენ გვჭირდებოდაო. Მე ეს დასკვნა გამოვიტანე და არ გამოვრიცხავ, რომ ზუსტად ეს იყო ხალხი, რომელიც მელიას ეუბნებოდა, რომ შენ მაქსიმალური უნდა გააკეთო, რომ აღმოჩნდე პატიმრობაში, რომ მე ჩვენ შემდეგ ამით ვივაჭროთ და საქართველოს ხელისუფლებას დავარქვათ, დავაბრალოთ, რომ თითქოს მას ყავს პოლიტიკური პატიმრები. Და მელია, მე არ გამოვრიცხავ, თუ ის ჩათვლის საბოლოოდ მიხვდება, რომ ეს სპეცოპერაცია იყო მის გასანეიტრალებად საკუთარ პარტიაში, თუ როგორ მოექცნენ მას, ეს არის მაგალითი ნაციონალური მოძრაობის თითოეული წევრისთვის და მხარდამჭერისთვის, თუ როგორ ექცევიან ისინი საკუთარ თანაგუნდელებს, როგორი ფასადური შოუ მოაწყვეს, ვითომ კონკურენტული და ღია დემოკრატიული შერჩევა ჩაატარეს, ეხა იქიდან ერთი დააყენეს, აქედან მეორე და ბოლო ორ საათში მოხსნეს იმათ კანდიდატურები და ერთი რაღაც სააკაშვილის ჯანდაცვის ჯგუფის ხელმძღვანელად დაინიშნა და მეორე რაღაც სინჩი და საარჩევნო კომისიის გამგეთ, ეს არანაირი ღია დემოკრატია შიგნით პარტიაში არ არის, ეს არის ჩვეულებრივი სპექტაკლი, როგორებსაც ისინი აწყობდნენ ხელისუფლებაში ყოფნის დროს. ჩვენ რა გავაკეთეთ ბოდიში, არ მინდა რომ ხა ისინი რას ვერ აკეთებენ, ჩვენ რას ვაკეთებთ? ერთ დავამატებ უბრალოდ, ჩაგეკითხებით რომ რას აკეთებში, რას გულისხმობ, მინდა დაგიზუსტოთ. ეს პატარა პარტიები ითხოვდნენ ბარიერის დაწევას. იქნებოდა თუ არა ეს მათთვის მიცემული მეტი შანსი, რომ პოლიტიკაში შემოსულიყვნენ? რატომ არ დაწია ბარიერი? გასაგებია, ვიცით პირობა, რომ სტატუსის მიღების შემთხვევაში დაწევს ხელისუფლება. რატომ მანამდე არ არის ეს გადაწყვეტილება მიღებული? მადლობა. ანუ მე ესე მივიღებ, რომ თქვენი ამბობთ, რომ ხელისუფლების ინტერესია, რომ სხვა პარტიები განვითარდნენ. ანუ თქვენი შეკითხვა, მე ესე მივიღებ, მეტყვი, თქვენ თვითონაც იცით დარწმუნებული ვარ ამაზე პასუხი, მაგრამ თქვენ შეკითხვას მე ისე მივიღებ, რომ თქვენ საშუალებას მაძლევთ, რომ 2019 წელს დაბრუნდე და იქიდან მოყვე რა გავაკეთეთ, იმიტომ რომ დღეს უკვე ცხადია. ძალიან მოკლედ, რა გააკეთა ხელისუფლებამ? ხელისუფლებამ გააკეთა ის, რომ ბარიერი არათუ შეამცირა, ნულოვანი ბარიერი დააწესა იმისთვის, რომ პარლამენტში შემოსულიყო მეტი ოპოზიციური პარტია, ერთი. მეორე, ხელისუფლებამ ჩვენ შევცვალეთ დაფინანსების მოდელი და დღეს არის პარტიების დაფინანსების ისეთი მოდელი, როგორზეც ყველა წინა ოპოზიცია ოცნებობდა ამ ქვეყანაში, და ვერც ერთმა ხელისუფლებამ ეს ვერ გააკეთა და ვერც ბუნებრივია, ვერც ოპოზიციებმა ვერ გააკეთეს. ეს გავაკეთეთ ჩვენ, ჩვენ საზოგადოებასთან ერთად. და მე უბრალოდ მაგალითს მოგიყვანთ, რომ ბოლო ადგილზე გასული პარტიაც კი წარმოიგინეთ, ანუ გამარჯვებული და პირველ სამეულს არ გეუბნებით, ბოლო ადგილზე გასული პარტიაც კი იღებს ბიუჯეტიდან სპეციალურ დანამატს, იმიტომ რომ სახელმწიფო თვლის, რომ იმას თუ რაღაც დამატებითი სტიმული და ბონუსი არ მიეცა ფულის სახით, დაფინანსების სახით, ის ვერაზოს ვერ ამოვა ბოლო ადგილიდან. თქვენ ხო წარმოგიდგენიათ, დანარჩენები პროპორციულად იღებენ, რამდენი ხმაც მიიღეს, იმდენ დაფინანსებას იღებენ. ანუ ამაზე სამართლიანი მოდელი არ არსებობს. არა, უკაცრავად. პარლამენტში შესულა ამ ყველა ბოლო კვლევით ჯერჯერ ყველას გამოგვიწევს. ანა, ჯერ ვთქვათ ამან რა მოგვიტანა. ჩვენ მივეცით დაშვება მედიაზე და ამის გარდა ფაქტი და მოცემულობა ის გახლავთ, რომ დღევანდელ პარლამენტში უახლეს ისტორიაში ყველაზე მეტი ოპოზიცია არის წარმოდგენილი, როგორც პარტიების რაოდენობით, ისე მანდატების თუ სავარძლების რაოდენობით. ანუ ეს არავის არ გაუკეთებია, არც აი ამ სუპერდემოკრატებს არ გაუკეთებიათ, რომელიც ახლა რომელს თავი მოაქვთ, რომ რაღაც დემოკრატია შექმნეს თავის დროზე, რეფორმები გააკეთეს. ერთპარტიული პარლამენტი ქონდათ ყოველთვის, არც არაზოს ხელისუფლებაში არ მოსულან დემოკრატიული არჩევნებით, გაიხსენეთ მათი ხელისუფლებაში მოსვლა მო
მოხდა პირდაპირ ძალის გამოყენებით, პირდაპირ რევოლუციებით და ყოველთვის შემდეგაც რა იყო. წააგეს არჩევნები 60 წელიწადში, მერე გაყალბებით და ძალადობით შეებოდნენ 2012 წლამდე ხელისუფლებაში. ახლაც რაც მაშინ გამოსდიოდათ, ისე უნდათ რომ ამ წლებშიც გაეკეთებინათ, იმიტომ რომ ეს არის ის ოპოზიცია, რომელსაც არ უნდა რომ იყოს ოპოზიცია. Da, opoziția, რომ არ უნდა რომ იყოს ოპოზიცია, დასავლეთში, დასავლურ დემოკრატიაში ადგილი არ აქვს. შესაბამისად, დაუკვირდეს, აი აქ მივდივარ. იმ პარტიებს დღეს აქვს პარლამენტში ოპოზიცია სიტყვაზე, თქვენ სიტყვებით რომ გავაგრძელო და 2024-ში აქვს 5%-იანი ბარიერი. გავიგე? Zustat eclaris mati și s-a zebloba, cinaris oriceli, matuna darkon, gamovicinom, gambedaoba, uprometan darkon, saheli național, modraubas, uprometan da imușaun, real urdris esrigze, dar ragat sarsulze, arnuna colenam sarsulis politicoseps, auctumatamis resursi, rače heba barieris dat, ai os, baton kobahizem, tkoam, ești mega, mi-o roigiverom, oriet sozda, tot ce am sakis, da ubrunde bit, tu cven, da vina, haut, real urat, rom sakartuelos, tu cven, nicot mai sunt. Da, am politicul sistem, suketesi, knebaro, kidevda, șevamciro, kidevda, ha barieri, ce am gândit, scoate, bazganul, hilot, seriozul, ma, gergero, bit, cu axa, pe spiro, magaliti, rostas, național, mozraobam, ședzlo, danarčeni partii, șantaj, miuhel, tim se risini, ucă, parlament, ci, hunen, bandate, bis da, hevina, sie, bis da, hevina, mat, da, ima sa izul, da, rovat, parlament, ci, arșe, suli, hunen, amas, pe ia pe ruț, tar, cu seuro, parlament, ima sa, hilet, cu esro, esar, democratic, sus, ziris, gamot, hran, nu ești am chiles, eu ziem democrate, eu ziris, gamot, mai și tu gafar. E clasă, te imitam, patara partie, pactiura, da, izule, zgare, moe barom, ca ertiades, dar mere am dros, ertian de bine zilierta, naționalul modra obasta. Am avut cu adu, s-a scos pola za metia, am avut cu adu, s-a scos pola za metia, am avut cu adu, s-a scos pola za metia, am avut cu adu, s-a parlamentul arčevne, mișem dek, dar s-a nam de mi-a vidat, scola peri, nahis, rvat ve, hana, rasam, hana, bune, rubin, parlament, ceva, pupi, kneba, uga, s-a scos, s-a scos, s-a scos, s-a scos, Baton Pupi, dress, tuitonaris, ganeitrale buli, da, memgoni, Pupi darceba, impartieși, tuiton vegar darceba, da, sabolodžamši, este opoziția, s-a dmihuan, s-a gako, tres, real, stanačeni opozituri partie, bide, ikam de mihuan, s-a sakotari, natkoame, bishonia, tu dress, saperis, piro, real, obaši, arian, amitom, am partie, act dress, tu șansi, act ce șansi, aris, momavalši, de naționalul, mozra, obisgareși. Ca să gebe. Argit, când au văzut Varheis vizită, mindeară mesec mu va strădă, cu nișe pa seba mu vismină, ce nu a hăt să acum pozitivuri, examinile bi, eurocomisaris Mhridan, da, și pa seba bit filiși, am vizit și dros. Tkven dres ga kritiket opozicije imis gamo rom am pozitivur egzaminilebis gamo visminet evrokomisris kritika, magram me mainc minda kitkhot. Ratom aris aseti atstena, tkveni shepaseba ma interesebs, igive evroparlamentis angarishsa da evrokomisris ganchadebebs shoris, imtoro zalien pozitivuri iqo es egzaminilebi da iqo manamde zalien mtsave evroparlamentis angarishi. Ratom aris es atstena, rogor pikrobt da ra aris realurad Bruselis damokidebuleba ce ni recomandați să strulem în procesul mimat? Nu, mergem în metro, radicalul opoziției, am nici gând să fiu să câteben, am temaze. Nu, sams anul 2006, când am zăgit holul realul, te sângarișii, toți schwanai rat arti când boda es mesajul birat mat condat, sinem dule sângariș, romel se roca și ma, și mușavari sacartul os xardam ceri, zanim bir pozitiv și it sau zdap, ida pe și it sau sacartul os xardam ceri, gzauni lips, specialul rat mohta agreva, specialul rat gadazile se informații berit mai înci, gai xenet anu Europarlament, Europarlamentarips, exactne Eurocaușirs, rezoluția se exactne. Eurocaușiris gadazile, mas es xola periga, acete specialul rat საზოგადოების დასაბნევად აქცენტი გააკეთეს იმ რეკომენდაციებზე შენიშვნებზე რაც ყველა ქვეყნის მიმართ არის გაკეთებული და არა მხოლოდ ჩვენთან ნახეთ უკრაინის მიმართ მოლდოვის მიმართ გაკეთებული რეკომენდაციები და ნახეთ სხვა ქვეყნების ამოიღეთ ვინც დღეს კანდიდატები არიან და მოლაპარაკებებს აქვთ გახსნილი ყველას ქონდა ესეთი რეკომენდაციები ყველას მიმართ ქონდა კონკრეტული შენიშვნები თუ მოთხოვნები ევროკავშირს მაგრამ მხოლოდ საქართველოს ყავდა ისეთი რადიკალური ოპოზიცია რომელსაც გულით უნდოდა და დღესაც უნდა გულით რომ საქართველოს თუ არ მიიღოს კანდიდატის სტატუსი. ეხლა ნახეთ უბრალოდ ამ რადიკალური ბანაკის ანატომია სად ჩანს. Da, ისინი ანტიევროპული ძალა არის ეს რეალურად სად ჩანს აი ორ წამში მინდა რომ ეს დაგანახოთ. ნახეთ
რა სჭირდება სახელმწიფოს, რომ იყოს ევროპული ოჯახის წევრი. Ევროპული ოჯახი რას ეფუძნება თვითონ, ხო? Აი ჩამოთვალოთ ძირითადი საყრდენები, ძირითადი პრინციპები, ფუნდამენტი რა არის ევროპული იდეის. Ანუ პირველი, ეს არის დემოკრატია. Ho, democrația ras nișnaus. Ro, rodis arșeunem suna sepativi. Cageb tu, moigeb. Arșeunem bișeleg suna sepativi. Nahet esaris is politicuri banaki, romels ambopso tu ar gavi marjobt. Arce arșeunem sar vahiareb. Holodis arșeunem bias, ori arșeunem bi romels chven moigeb. Ar mataruna tu iconen opoziție și mi-o hai tu saro miigas opoziție stui sakmarisi chmebi. Tamaze pira pe euto odirmat cuaro arșeunem bi concurentul de ce se bizdat sucea. Alebuli, națiunile moderate, de radical, ma banac mat, cuaro, și să cerem bi, ce nu-i cunem, boicotim sa hurep, se zerti. Democrația s-a gorec să vină, nahet. Meore aris, zlieri economica, nino, nahet, zlieri economica, rațu proimate, se economicul zrda, rațu proimate, se economicul zrda, upromedat, tkivat, tawi, am radicalul opoziția și gamudia, la uca pira pe la paraghi, da, iți căso, sacartul, se economicul zda, uca și deba, region și șecnel, უსაფრთხოების მდგომარეობასო მე შეგახსენებთ უბრალოდ რომ ესეთი ეკონომიკური და ორნიშნა ჩვენ მქონდა ომის დაწყებამდე შესაბამისად ეს არის სიცრუე მესამე და მეოთხე ძალიან მოკლედ მესამე არის უსაფრთხოება უსაფრთხოების გარეშე ევროპა არ არსებობს ხო ევროპის ერთი მთავარი ამოცანა მთავარი მიზანი არის უსაფრთხოება მშვიდობა და სტაბილურობა საქართველოს უსაფრთხოება ამ ხალხს ეზიზღება საქართველო არ უნდა უსაფრთხო და საქართველოში მშვიდობა ეზიზღება სწორედ ამიტომ პირდაპირ მოწოდებს აკეთებდნენ რომ Gourmet საქართველოს თავის უსაფრთხოება დაეყენებინა კითხვის ნიშნის და დარტყმის ქვეშ და მეოთხე ეს არის კანონის უზენაესობა. Ანუ კანონის უზენაესობა რა ნიშნავს? Თუ დაარღვევ კანონს, არ აქვს მნიშვნელობა შენ ვინ ხარ, ვისი შთამომავალი ხარ, ვისი გამკეთებელი ხარ, მაგას მნიშვნელობა აღარ აქვს. Კანონს თუ არღვევ, ხარ თანასწორი როგორც ნებისმიერი მოქალაქე კანონის წინაშე. Ნახეთ ახლა რა ხდება. Არ მომიტევეთ, მაგრამ კანონის უზენაესობა არ არის, როდესაც შენ გეუბნებიან, რომ მოქალაქეები, რომელიც 1000 და 5000 და 3000 ლარისთვის ხედან ციხეში უნდა დარჩენენ ციხეში, მაგრამ თუ ის პოლიტიკაში იყო და თუ ის ნაციონალური მოძრაობის წევრია, 7 მილიონი საქონლის მოპარულია გამოუშვა. პოზიციებზე საუბრობთ, მაგრამ ევროპარლამენტის ანგარიში პირდაპირ წერია, ხო ეხა ბრუსელში შესწორებას რომ პოლიტიკური არ არის. წერია რეზოლუციაში. ანგარიში იყო ეს და შესწორებები შევიდა თუ რეზოლუცია, მეგონი ანგარიში, საგარეო კომიტეტის ანგარიში ქვია, მაგრამ რა მნიშვნელობა აქვს დოკუმენტი? ანგარიში იქნება ევროპარლამენტარები. Ხო, კი ბატონო, წინა სამუშაო დოკუმენტი დავარქვათ, მაგრამ შეფასებები ხო ვიცით, ბევრი ხსმენი ამ ანგარიშში მდეც, რომ ის რომ პოლიტიკურ პატიმრად მიიჩნევენ მიხეილ სააკაშვილს, მედია მენეჯერ ნიკა გვარამიას და დღეს აი თქვენი ოპონენტიც ამბობდა, რომ მეტი ჰუმანურობა უნდა გამოიჩინოს ხელისუფლებამ, თქვა იგივე სააკაშვილთან მიმართებაში, როდესაც საუბარია რომ მის ჯანმრთელობის მდგომარეობა ძალიან გაუარესებულია. თქვენ რა იცით იმაზე მეტი ჰუმანურობა როგორია, როდესაც ადამიანი ვისი უშუალო ხელმძღვანელობით აწამებდნენ პატიმრებს და წელიწადში 150-მდე პატიმარი იღუპებოდა იმის გამო, რომ ჯანაცვა არ ქონდა, იმის გამო, რომ სემდნენ და იმის გამო, რომ უბრალოდ პირობები რაც იყო ციხეში იყო ადამიანის ჯანმრთელობის ღირსების სიცოცხლის წინააღმდეგ. 4-სართულიან საწავლებზე ეძინათ ადამიანს. არა, აღარ არის ერთი, ამ არის დღეს, რომ თავს გვახვევენ და რეალობის გადაკეთება რომ უნდა და საინფორმაციო ძალადობას ეწევიან, რომ რაც სუდი იყო ის კარგად შემოგვასაღონ. ეგ არ არის, რომ დღეს აღარ არის. პირიქით დღეს ისინი რჩებიან პოლიტიკაში ისევ და ისევ ევროპული წესების წინააღმდეგ. ევროპული წესებით პოლიტიკაში ესეთი ლიდერები ვერ დარჩებოდნენ დასავლეთ ევროპის ვერცერთ ქვეყანაში, იმიტომ რომ როდესაც შენ სტრასბურგი გეტყვის, რომ ადამიანის ყველობაში პირდაპირ ვერტიკალის სათავეში იყავი, შენი შინაგან საქმეთა მინისტრი, შენი საჯანმრთელობის მინისტრი, შენი სასამართლო ფარცხავდნენ ერთი კაცის საქმეს, რომელიც მოკლა შენმა ხელისუფლებამ, მაშინ როდესაც შენ უნდა გამოსულიყავი და გეთქვა უბრალოდ, რომ დიახ, დააშავეს ამათმა და უნდა დაისაჯონ, არა, სტრასბურგმა დაადგინა, რომ გირგულიანის საქმეზე პრეზიდენტიდან დაწყებული ციხის კარის ცველი დამთავრებული ყველა მოქმედებდნენ ადამიანის უფლებების დარღვევებში სინქრონში. Ჩვენ საუბრობთ პატიმარს, რომელზეც საუბარია, რომ ისინი მდგომარეობა არიან, პოლიტიკაში არიან ეს. მესმის, რასაც ამბობთ, ნამდვილად პოლიტიკაში არის ისევ ნაციონალური მოძრაობა, ცდილობაც აქვს, რომ ხელისუფლებაში მობრუნდნენ ისევ, როგორც ყველა პარტია არჩევნებში გამარჯვებისთვის იბრძვის, მაგრამ აქ საუბარია დღეს უკვე პატიმრობაში მყოფ მიხეილ სააკაშვილზე, რომელზეც ამბობენ,
რომ მის ჯანმრთელობის მდგომარეობა არის საკმაოდ მძიმე და ჰუმანურობა იგულისხმება, რომ ჰუმანიტარული მიზნით მოხდეს მისი საზღვარგარეთ სამკურნალოდ გადაყვანა. Მე არ ვიცი ეგეთი ჰუმანიტარიზმი და საჯელის გადავადება. Მე არ ვიცი საქართველოს კონსტიტუციაში, კანონში, ან ევროკონვენციაში მე არ მინახავს ეგეთი ტიპის ჰუმანიტარული დახმარება, რომ ადამიანი, რომელიც სამოქალაქო საავადმყოფოში იმყოფება, სამოქალაქო სტანდარტის საავადმყოფოში, სხვა მოქალაქეების კურნალობენ და რომელიც ტექნოლოგიურად დახჭურვილია, რომელიც კვლევებისთვის თუ მას უფრო მაღალ ტექნოლოგიური კვლევა სჭირდება, გადაყავთ სხვა ნებისმიერ საავადმყოფოში, რომელიც უყურეთ საშუალო დაყოვნება პაციენტის არის 4-9 დღე, 7 დღე, ჰა 11 დღე კლინიკაში, როცა ჩვეულებრივი პაციენტი მიდის და ოპერაციას იკეთებს, თუნდაც რა, ეს ადამიანი ნეიხანია უკვე სამოქალაქო კლინიკაში ხوار და გავიწყა. აბატიმრობაშია. ხო, ეხა მითხარით დაახლოებით, აი თქვენ როგორ წარმოგიდგენიათ, ყველაზე მეტი მნახველი საჯელახსების სისტემაში დღეს არის 10000 პატიმარი. როგორ ფიქრობთ, აი ყველაზე მეტი მნახველი, რომელიმე სხვა პატიმას რამდენი იყოს წელიწადში? აი დაახლოებით ადვოკატის, მშობლების, ოჯახის წევრებს შევკრიბოთ. აი რამდენი ნახულობთ? ოჯახის წევრებს. ამ ადამიან ეს ადამიანი უკვე ნანახი ყავს 1200-ზე მეტ ვიზიტორს, რამდენი საჯაროდ ცნობილია. მათ შორის სამეცნიერო ექსპერტები. Ну, გასაგებია, ყოფილი პრეზიდენტი, ანუ მაინც განსხვავებული ტიპის პატიმარია, ასე ვთქვათ. უკაცრავად, განსხვავებული ყოფილი პრეზიდენტი რომ არის და თქვენ რომ მოგვიწოდებთ რომ ჰუმანიტარული მე არა თქვენი ოპონენტები მე არ მოგიწოდებთ თქვენზე არ ვამბობ კონკრეტულად არა თქვენი ოპონენტის სიტყვები მოვიყვანე კი ბატონო მოგვიწოდებთ რომ ჰუმანურად მოეკეთეთ მეტი ჰუმანიზმი მე არ ვიცი ახლა რა შეიძლება პატიმრობაში ყოფ ადამიანზე ითქვას და მაშინ ამიხსენით თქვენ როგორ ევროპულ სახელმწიფოს ვაშენებთ თქვენ ჩვენ როგორ ევროპულ სახელმწიფოს ვაშენებთ თუ ერთ პატიმარს რა მერე რა მოხდა რომ ის ყოფილი პრეზიდენტია თუ ერთ პატიმარს შეუძლია თქვას რომ მე ვერ ვჩერდები ამ საკანში არ შემიძლია ამ საკანში გაძლება და აგერ ეხლა რაც მქონდა წინა პრობლემები რომელიც გარეთ ყოფნის დროს უყურადღებოდ მქონდა დატოვებული არც ექიმთან მისულა თურმე არც უმკურნალია ეხლა ეძებენ რაღაც ძველ პრობლემებს რამე კიდე ხო არ მქონდა ამ ადამიანს ამიხსენით და სახელმწიფომ რა უნდა გააკეთოს ანუ 10000 პატიმრიდან ერთი გაუშვას სათანადო მკურნალობა და გადავალს გაუშვას საზღვარგარეთ და დანარჩენ პატიმრებს რა უნდა უთხრას მათ ოჯახებს რა უნდა უთხრას ანუ მათაც ხო უჩნებათ უფლება რომ თქვან რომ ჩვენ ძველაღარძლებთ საკანში და ჩვენს გვინდა სავატყოფოში გავატაროთ ჩვენი საჯელი ანუ ამიხსენით ეს როგორი კანონის უზენაესობა რაც შეეხება მეორეს მედიამენ აი უყურეთ ეხა პატარა ლექსიკონი უკვე აქვს თავისი ნაციონალურ მოძრაობას ეს არის საბჭოთა რეპრესიული ლექსიკონი აქვს, ანუ რომელშიც მედია მენეჯერი ნიშნავს მედია მძარცველს. ანუ საუკეთესო თავდაცვის მინისტრი ნიშნავს თავდაცვის მინისტრს, რომელმაც გაძარცვა ჯარისკაცები. თავისუფალი მედია ნიშნავს დარბეულ მედიას. აი ესეთი ლექსიკონი ამ ხალხს უკვე აქვს, შესაბამის ისინი როცა ამბობენ ჰუმანურს და ჰუმანიტარულს მათი მოღვაწეობიდან უნდა ვიცოდეთ, რომ ადამიანის წამებაზე ლაპარაკობენ, როცა თავისუფალ მედიაზე საუბრობენ, უნდა ვიცოდეთ, რომ დარბეულ მედიაზე საუბრობენ. ჩვენ სააკაშვილსაც გვარამიასაც ნებისმიერ სხვა პატიმარსაც უზრუნველყოფთ ყველა იმ უფლებით, რომელზეც აქვს ვალდებულება სახელმწიფოს და ამ ორ შემთხვევაში მეტითაც თუ სიმართლე გინდათ და თუ ვინმე ელოდება ჰუმანურობას, აი აქ არის ჰუმანურობა, როდესაც ისინი არიან რაღაც დოზით პრივილეგირებულ მდგომარეობაში, იმიტომ რომ 1200 მნახველი და ექიმები, ათეულობით და ექსპერტები არ ყავთ სხვა პატიმრებს და არც საავადმყოფოში არიან. ძალიან მოკლედ უნდა მიპასუხოთ, იმიტომ რომ ყველა დროს გადავაშორეთ. მინდა უბრალოდ უცებ კითხოთ ვარხეის მხრიდან, ანუ ევროკომისრის მხრიდან პოზიტიურ გზავნილებთან ერთად მოვისმინეთ ორი რამ. ერთი რომ დეოლიგარქიზაციის კანონზე მუშაობა უნდა გამოიყო, ასე ვთქვით, ორი საკითხი და ანტიკორუფციული ბიურო. დეოლიგარქიზაციის კანონზე მინდა უბრალოდ კითხოთ. ვიცით რომ უკრაინული მოდელია მოსმენილი, გვაქვს თქვენი არგუმენტები მართველი გუნდის, ანუ ბევრჯერ ამ ეთერში კომენტარებში, ამიტომ ეხლა მინდა კითხოთ ვენეციის კომისიისთვის გადაგზავნას არაპირებს მართველი გუნდი, რატომ მოკლედ რომ მითხრათ და ხომ არ შეიძლება რომ ვთქვათ ევროკომისიის მოწოდების შემდეგ ეს მოცემულობა შეიცვალოს? ჩვენ ვაპირებთ რომ ევროკომისიის ჩვენ ვაპირებთ რომ ვენეციის კომისიის შეფასები და დასკვნები თუ ასეთი იქნება გავითვალისწინოთ, რა თქმა უნდა. ეს უკრაინას გადაგზავნილი აქვს იმ შენიშნებზე ამბობ. რაც შეეხება თვითონ ამ დასკვნებს, იცით რომ უკრაინა ელოდებ უკვე თვეების განმავლობაში ამ დასკვნას, გაგზავნილი აქვს თავისი კანონი, ხოლო ჩვენი კანონი არის ზუსტი ანალოგი უკრაინული კანონისა. ანუ იმ შენიშნებს დაელოდებით, თქვა უკრაინა რას მიიღებს. მაგრამ ჩვენ ასე უნდა გვესმოდეს, რომ ჩვენ დრო არ გვაქვს, მითუმეტეს თვეები იმისთვის, რომ ევროკავშირის რეკომენდაციები შევასრულოთ, იმიტომ რომ ვადები დადგენილია, ჩვენს გამოვაცხადეთ
concretul calendarii, piroba miuveți, ce-i smokala kebs, da, Euroca, și s-o amva depșeam, punctul ăsta se va sulebdi, da, radkma unda, haierite, tormet punct, s-o erdava, că ne-a etchus niște simizgamorom, opoziții s survili, idem ca da, vaxanul, cmenț, da, mate, bitu, ucrainii, șem, da, Interviu, arundat, acrodisat, ce n-ai nahezum, zadvar tam ca noi smisa rebat, n-ai nahez, aseve potențiul oligarhe, bisacul ar rigeb, și mesia gaxem, tam ca noi și agas, am mistificația romohna, am ca noi și rațeria. Ei, odihri criteriul, tu acus adamias, tu politica și ari careuli, partea sa pinaseps, tu medias martoșe, chartul, monopoliul, comareuba, bazarze. Hoargeți somba, ce am hăvit, naționalul mozaubus, hardam ce arep și an, matisat elita biznam puzna pe și ramdeni meseti adameani, potențiul. Dar ce am hare, se ha, guaris, sahel guaris, ce ați rasa romit hove, vize it hove, adameanze, romlis ușualo, romlis ușualo, politicul, liderobit, mohta sacartul și. Adamian Suplevis, Tatsus Gomareobis, diametra uriga, un job seba, da, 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 stura Strasburgma. Romlis politicul liderobis, business, gata, ui subta, da, ramgam, bitagar, da, dishalhi, konebisa, ciukabat, sahem, cipoze. Romemas, democratul arcem, bishemoitana, da, dres opoziția, arihvela, zemetira, odenobit, parlament, romemas, șekmna, tau supali, medistui, spirobebi, da, otri microfoni, ro, parlament, ce o să comentare, psazile, deputate, bitres, otri microfoni, elementar, ca să gebia, drumul, da, round, da, tan politicii, da, gavida, kide vert khamam, sanam sari tot amaze ikneboda, diskusia, gavida politicii, da, da, politicul braldebevze, da, musin disoganshadebevze, pasuhebsats ki arsems, kholo dimitoro vinme mari pikroso iso politikashi, aks interesi da ase shemdeg. Da ekha amixsen, ekha romeli upro moekseva, oligarkis kriteriumebis kvesh, ekha memgoni ukve natelia, kho rato ar unda tamqaronis migeba. Bolo minda rom ubralot tkventan ar damisoms es kitkva da ukrainas da mimartebash kitkva tkven khart ukrainis jgupis, megobarta jgupis. Evrokavshi bodish gamotavet tkveni მოკლე კომენტარი ევროკავშირთან დაკავშირებით. Თუ ვინმე, თუ რომელიმე პარტიამ ამ ქვეყანაში ევროპული საქმე გააკეთა, არის ქართული ოცნება და რო შევადაროთ ეს წინა ხელისუფლებას, წინა ხელისუფლება იყო ზუსტად ანტიევროპული, იმიტომ რომ ევროპა რა არის? აი ამის უფლებების დაცვა, ბიზნესის თავისუფლება, მედიის თავისუფლება, უსაფრთხო ქვეყანა, მშვიდობიანი ქვეყანა, ჯანდაცვა როცა მოქალაქეს ეკუთვნის და არა ვიღაცის ჯიბეში მიდის, ეს არის ევროპა და ეს გააკეთა ქართულმა ოცნებამ და ამის საწინააღმდეგო გააკეთა ნაციონალურმა მოძრაობამ, ხო? მივიღეთ უვიზო რეჟიმი, მივიღეთ თავისუფალი ვაჭრობა და მივიღეთ ევროპული პერსპექტივა. ეს არის ჩვენი გააკეთება ბული საქმე. ვარჰეიმ პირდაპირ განაცხადა, ბატონო ვარჰეიმ, საქართველოს აქვს ელოდება თავისი ადგილი ევროპულ ოჯახში. კანცლერმა შოლცმა პირდაპირ განაცხადა, ევროკავშირის გაფართოება მოხდება და საქართველოს ადგილი არის ევროკავშირში. ეხლა ამის ფონზე ხაბეიშვილი რას ამბობს? მელია რას ამბობს? მომიტევეთ, მაგრამ ჩვენ საზოგადოებას ეს ნაკლებად აინტერესებს. ეს ისინი ოპოზიციას წარმოადგენენ და ოპოზიციის გარეშე ხელისუფლება ფორმაში დემოკრატიულ ქვეყანაში ვერ იქნება ალბათ. ბატონო არჩილ, ბოლო კითხვა, თქვენ ხართ უკრაინასთან მეგობრობის ჯგუფის ხელმძღვანელი. Ar არის დრო რომ უკრაინასთან ვრცლად ვისაუბროთ წარსულში გაკეთებულ განცხადებებზე, მხარდაჭერაზე, მაგრამ თქვენგან მინდა მაინც მოკლე პასუხი მოვისმინო, როგორია დღეს
მხარდა ჭერა ხელისუფლების მხრიდან უკრაინის, უკრაინასთან ურთიერთობა თქვენი შეფასება როგორია აი ამ ბევრი ხარტეხილების ფონზე რაც გაიარა და მიმდინარეობს ამ ორი ქვეყნის ხელისუფლების შორის. Აქაც სიმართლე გახლავთ ის რომ როგორც ევროკავშირთან მიმართებაში რადიკალურ მოქმედებას ყველაფერი გააკეთა იმისათვის რომ საქართველოს უკრაინის ურთიერთობების დაზიანებულიყო, ნუ ეს საქმე იქ დაიწყო სააკაშვილმა და აქ მერე გააგრძელა მისმა პოლიტიკურმა მემკვიდრეებმა გააგრძელეს და ყველაფერს აკეთებდნენ რომ როგორმე ურთიერთობები ჩვენს ქვეყნებს შორის დაზიანებულიყო, მაგრამ დღეს სადვარ მაგრამ ჩვენ გვაქვს ამ შემთხვევაში ძალიან ღირსეული პოზიცია ჩვენ თვლით რომ პოლიტიკური საკითხების უთანხმოება რაზეც შეიძლება იყოს ამ საკითხების დღეს წინ წამოწევა არ იქნება სწორი, არ იქნება მეგობრული და არ იქნება სამართლიანი. ჩვენ მიულოცეთ უკრაინასაც და მოლდოვასაც ევროკავშირის კანდიდატის სტატუსის მიღება, ჩვენ მხარს უჭერთ მათ ევროინტეგრაციას, ჩვენ მხარი დაუჭერთ ყველა წონიან რეზოლუციას უკრაინის მხარდასაჭერად, ყველა საერთაშორისო პოლიტიკურ არენაზე, მათ შორის გამოძიებას, საერთაშორისო გამოძიებას, ჩვენ მხარი დაუჭერთ რუსეთის ფედერაციის წევრობის შეწყვეტას ევროპის საბჭოში, იმიტომ რომ ის როგორც დღეს უკრაინას ართმევს ტერიტორიებს, ისე საქართველოს ტერიტორიები აქვს ოკუპირებული და ნუ აღარ ვამბობ საზოგადოებამ და ხელისუფლებამ რა დამოკიდებულება გამოხატა და დღემდე რა მხარდაჭერას უცხადებს უკრაინელ ხალხს და უკრაინის საზოგადოებას. მე აი სულ ახალი მაგალითები რო გითხრათ, აი პირდაპირ გეუბნებით რომ უკრაინელებმა დღეს ძალიან კარგად იციან რომ სანამ მათ ქვეყანაში არის ომი და სანამ ისინი იბრძვიან თავისი ქვეყნის თავისუფლების ტერიტორიული მთლიანობისთვის, საქართველო არის მათი ოჯახის წევრებისთვის მეორე სახლი და ჩვენი სახლის კარი მათთვის ყოველთვის ღია. ეს ჩვენ დავამტკიცეთ საქმით, ამიტომ ამაზე ბევრს არ ვსაუბრობ. დღესაც გუშინაც იყვნენ უკრაინელები პარლამენტში, ბავშვებს ჩვენ ძალიან თბილი დახვედრა მოუწყეთ და ყველანაირი პირობა შევქმნით იმისთვის, რომ ვაგზნობინოთ, რომ მსოფლიოში არსებობს მათ მიმართ დიდი მხარდაჭერა და რომ მშვიდობიანი დღე აუცილებლად დაბრუნდება და საქართველოში მათთვის არის უსაფრთხო და მშვიდობიანი სახლი, სანამ მათი მშობლები ომობენ. ეს ჩვენ ბევრჯერ დავამტკიცეთ, ამაზე არ გვინდა ბევრი საუბარი, მაგრამ უბრალოდ უნდა აღნიშნულიყო, აუცილებლად უნდა აღინიშნოს რა არის ოპოზიციის როლი და ჩვენ რას ვაკეთებთ როგორც ხელისუფლება. გასაგებია, ძალიან დიდი მადლობა ბატონარჩილ, რომ იყავით ჩემი გადაცემის სტუმარი, გადავაშორეთ ყველა დროს. პრაიმ ჰაუსის ერთგული მაყურებელი ალბათ ძალიან გაბრაზებულია დღეს ღამის კურიერზე, მაგრამ დარჩით ჩვენ სარხზე, წინ ჩვენ გველოდება პრაიმ ჰაუსი და გავარკვევთ ვინ გახდნენ აუტსაიდერები. დარჩით რუსთავ იორზე, დიდი მადლობა რომ გვეყურეთ.